როდესაც ერთხელ უნდა ენდოს ხალხი, რომელიც ამ სიბნელიდან ქვეყანას გამოებას. საღამოს 6 საათზე, არა 6-ზე, არა 8-ზე ტელევიზიები გამოაცხადებენ გაყალბებულ ეგზიტ პოლებს. არ დაუჯეროთ, ის შეკვეთილია და ფული გადახდებია. დაველოდოთ ნამდვილი ოქმების დათვის შედეგებს. იმისათვის ვარჩევნები გამოვიდეს ისტორიული, საჭიროა ხალხის მასობრივი აქტიურობა. ყველანი გამოდით სახლებიდან, უბნებიდან, სამსახურებიდან. დღეს უფრო დიდი საქმე საქართველოს არ გააჩნია. რიგებზე დგომა, უბნებში გადავსება ამომრჩევლებით, ეს არის გარანტია, რომ არჩევნები არ გაყალბება. არჩევნები იქნება მართლაც ის, რაც ჩვენ გულსა და სულს გაუხატავთ. მე ხმა მივეცი ლეიბორისტულ პარტიას, რომელიც გამოიყვანს ქვეყანას აი ამ საშინელი სიბნელიდან. რაც და ვისაც არის ეს. მე დღეს ხმა მივეცი სამართლიან საქართველოს